გამარჯობა მეგობრებო. კვარაცხელიას ოქროს ბურთის საგა, ქართველი ფეხბურთელების ტრანსფერები და რონალდუს განცხადება ხორვატიასთან მატჩის შემდეგ. დღევანდელ ვიდეოში მრავალი საინტერესო ინფორმაცია მოგიმზადეთ. ამიტომ ცადოთ რომ ავიდეთ ტრადიციულ 2000 მოწონებაზე. ასევე გამოიწერე არხი და დაეხმარე მას განვითარებაში. ჩვენ კი დავიწყოთ. კვარაცხელიას გარშემო რამდენიმე ძალიან საინტერესო ამბავი დაგროვდა. დავიწყოთ ოქროს ბურთის თემით. გერმანულმა სპორტბილდმა ვილი სანიოლის ინტერვიუ გამოაქვეყნა, სადაც საქართველოს ნაკრების თავკაცმა განაცხადა, რომ მისი აზრით ოქროს ბურთს ამ სეზონში ოლისე იმსახურებს. ოლისე მართლაც საოცარ ფორმაშია. მსოფლიო ჩემპიონატზე ძალიან მაღალ დონეზე თამაშობს და მისი სახელის ოქროს ბურთის კონტექსტში ხსენება გასაკვირი ნამდვილად არ არის. მაგრამ აქ ერთი საინტერესო დეტალია. სანიოლი საუბრობს ოლისეზე როგორც მთავარ კანდიდატზე, თუმცა ხვიჩა კვარაცხელიას საერთოდ არ ახსენებს. ფეხბურთელს, რომელმაც ჩემპიონთა ლიგის სეზონში უდიდესი როლი ითამაშა, PSG-სთან ერთად ევროპა დაიპყრო და მთელი წლის განმავლობაში ერთ-ერთ ყველაზე გამორჩეულ გარემარბად ითვლება. რა თქმა უნდა, მსოფლიო ჩემპიონატი ოქროს ბურთის ბრძოლაში უზარმაზარ გავლენას მოახდენს, მაგრამ თუ მხოლოდ საკლუბო სეზონს შევხედავთ, ხვიჩას საერთოდ არ ხსენება მაინც საკამათო თემა. ამას დაემატა ზიმიროლის განახლებული რეიტინგიც, სადაც ოქროს ბურთის მთავარ ფავორიტად ჰარი კეინი დასახელდა. კვარაცხელია კი მხოლოდ მერვე ადგილზეა. გამოცემა წერს, რომ ჯილდოს ბედი დიდწილად მსოფლიო ჩემპიონატზე გადაწყდება, რაც ლოგიკურიც არის. მაგრამ კითხვა მაინც რჩება, თუ ფეხბურთელი ჩემპიონთა ლიგის ერთ-ერთი მთავარი სახე იყო, რამდენად სამართლიანია მისი მხოლოდ მერვე ადგილზე დაყენება. თუმცა წინ ჯერ კიდევ დიდი დროა. ნახოთ ვინ მოიგებს მსოფლიოს და როგორ დაიწყებს კვარაცხელია ახალ სეზონს. ეს ყველაფერი კი საბოლოოდ დაგვანახებს სურათს, თუ ვინ იქნება ოქროს ბურთის მთავარი ფავორიტი. და სწორედ ამ ფონზე ისევ დაიძრა სატრანსფერო ჭორებიც. ამასობაში კი შეგახსენებთ, რომ Golden Goal-ზე ფენტეზი ტურნირი აქტიურად მიმდინარეობს. ვინაიდან კონკურენცია დაბალია, თქვენ შანსი გაქვთ, რომ 2000 ლარიანი გეიმი კომპიუტერი მარტივად მოიგოთ. პირველი ტურის დედლაინი უკვე გასულია. თამაში ჩართვას კი პლეი-ოფის მეორე ტურიდან შეძლებთ, რომლის ღირებულება სულ რაღაც $5. El Nacionalis ინფორმაციით, ზაფხულში შესაძლოა ძალიან ხმაურიანი სცენარი განვითარდეს. ვინისიუსი PSG-ში, ხოლო ხვიჩა კვარაცხელია მადრიდის რეალში. თავად ეს იდეა ამ ეტაპზე ძალიან ბუნდოვნად და თითქმის წარმოუდგენლად ჟღერს, მაგრამ სტატიაში წერენ, რომ რამდენიმე გარემო ფაქტორმა შესაძლოა ვითარება შესვალოს. როგორც მოგეხსენებათ, ვინისიუსი მადრიდის რეალთან ახალი კონტრაქტის გაფორმებას საჭიანურებს. შესაბამისად, ფლორენტინო პერეს ბევრი კითხვა აქვს და ბრაზილიელის ეს პოზიცია აშინებს. ამიტომ ვინისიუსის რეალიდან წასვლა უტოპია არ არის. ეს ყველაფერი კი იმ ფონზე, რომ პერეზმა პირობა დადო, რომ ამ სეზონში ერთ მეგა ტრანსფერს განახორციელებს. მიუხედავად იმისა, რომ ფლორენტინო ოლისეს ტრანსფერზე მუშაობს, რთულად წარმოსადგენია, რომ ბაიერნმა ფრანგი ფეხბურთელი დათმოს. ამიტომ ამ ფონზე შესაძლოა, რომ მოვლენები ბევრად უფრო საინტერესო მიმართულებით განვითარდეს. ჩაკვეტაძის შესახებ საკმაოდ საინტერესო ინფორმაცია გავრცელდა. არსებული ცნობებით, ქართველ ფეხბურთელს ჩემპიონშიპში დარჩენა აღარ სურს და დიდი ალბათობით კარიერას იტალიის სერია A-ში, კერძოდ კი უდინეზეში გააგრძელებს. ბოლო პერიოდში ისეთი შთაბეჭდილება იქმნებოდა, რომ ჩაკვეტაძის ეტაპი ვოტფორდში დასასრულს უახლოვდებოდა. ტრაუმიდან დაბრუნების შემდეგ მან ნოემბრიდან მოყოლებული 30 შეხვედრაში მიიღო მონაწილეობა, თუმცა გოლის გატანა ვერ მოახერხა და აშკარა იყო, რომ ის გარშემო ახალი გამოწვევის საჭიროება გაჩნდა. გავრცელებული ინფორმაციით, ჩაკვეტაძემ იტალიურ კლუბში სამედიცინო შემოწმება უკვე გაიარა და მალე კონტრაქტს გააფორმებს. ამიტომ თუ ეს ტრანსფერი საბოლოოდ დადასტურდა, ჩაკვეტაძისთვის ეს ძალიან საინტერესო ნაბიჯი იქნება. ერთი მხრივ სერია ბევრად უფრო მაღალ დონეზეა და ქართველი ფეხბურთელისთვის ეს შეიძლება კარიერის ახალი ეტაპის დასაწყისი გახდეს. მეორე მხრივ კი იტალიური ფეხბურთი ტაქტიკურად რთული გარემოა, სადაც თავის დამკვიდრება მარტივი არ იქნება. საინტერესოა ისიც, რომ უდინეზე საბა გოგლიჩიძეს უბრუნდება, რომლის საჯარო კონტრაქტიც ვოტფორდში ოფიციალურად დასრულდა. შესაბამისად, დიდი ალბათობით იტალიურ კლუბში ორი ქართველი ფეხბურთელის ერთართხილვის შანსი გვექნება. პირადად ჩემთვის კი ეს ტრანსფერი რისკიანიც არის და ძალიან საინტერესოც. თუ გიორგიმ სათამაშო დრო მიიღო და ფორმა დაიბრუნა, სერია მისთვის იდეალური სცენა შეიძლება აღმოჩნდეს. კომენტარებში კი დააფიქსირეთ თქვენი აზრიც. როგორ შეაფასებდით თქვენ ჩაკვეტაძის ტრანსფერს უდინეზეში? ჩაკვეტაძესთან ერთად კიდევ ერთი ქართველი ფეხბურთელის ტრანსფერი განხორციელდა. ავტორიტეტული გერმანელი ჟურნალისტის ფლორიან პლეტენბერგის ინფორმაციით, ლუკა ლოჩოშვილი კარიერას კიელნში გააგრძელებს. ეს ტრანსფერი კლუბს 4 მილიონი евро დაუჯდა, რასაც დამატებით ბონუსებიც დაემატება. ლოჩოშვილმა ახალ კლუბში სამედიცინო შემოწმება უკვე გაიარა და კიელნთან კონტრაქტი 2029 წლის ზაფხულამდე გააფორმა. ეს კი ლუკასთვის ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯია, რადგან გასულ სეზონში ის ნიურნბერგის ერთ-ერთი გამორჩეული ფეხბურთელი იყო და ბუნდესლიგა ორი საუკეთესო მცველებს შორისაც მოხვდა. განსაკუთრებით შთამბეჭდავია მისი სტატისტიკა: 126 მოგერიებული საჰაერო ორთაბრძოლა, 62%
40%-იანი წარმატება ორთაბრძოლებში და 88%-იანი ზუსტი პასების მაჩვენებელი. ამას ემატება 7 საგოლე მოქმედებაც, 5 გოლი და 2 საგოლე გადაცემა, რაც ცენტრალური მცველისთვის ძალიან ძლიერი შედეგია. ამიტომ წარმატებები ვუსურვოთ ლუკას თავის ახალ კარიერულ გზაზე. ილიას მარცხის შემდეგ კომენტარები მხოლოდ სარუკიანისგან არ წამოსულა. ამ თემაზე პედი პიმბლეტმაც ისაუბრა და საკმაოდ პროვოკაციული შეფასება გააკეთა. პიმბლეტმა თქვა, რომ ილია რეალურად მსუბუქი წონის ბუნებრივი მებრძოლი არ არის და მას გაბერილი ქვემსუბუქი უწოდა. პედიმ კი ისიც დაამატა, რომ ილიას დარტყმებს მთელი დღე გაუძლებდა და შემდეგ თავად უპასუხებდა. რა თქმა უნდა, ეს უკვე უფრო პროვოკაციული კომენტარია, ვიდრე სერიოზული ანალიზი. პიმბლეტს კი კარგად ესმის, როგორ უნდა შექმნას ხმაური და როგორ უნდა მოაქციოს საკუთარი თავი საუბრის ცენტრში. და სწორედ ამ კუთხით ბევრად უფრო საინტერესო იყო ჯონ ჯონსის შეფასება. UFC-ს ლეგენდამ განაცხადა, რომ ასეთ მომენტში მთავარი საკუთარ თავთან გულწრფელობა. როცა მებრძოლი იწყებს იმის ანალიზს, რა არ გამოუვიდა, სად შეცდა და რა უნდა შეცვალოს, სწორედ იქ იწყება რეალური დაბრუნება. ეს კი ძალიან მნიშვნელოვანი გზავნილია ილიასთვისაც. ახლა მთავარი არც პიმბლეტის სიტყვებია, არც სარუკიანის ირონია და არც სხვა მებრძოლების კომენტარები. მთავარი კი ის არის, რომ თოფურიამ საკუთარ თავთან ბოლომდე გულწრფელად დაინახოს, თუ რა მოხდა გეიჯისთან ბრძოლაში. ცხელ გულზე გადაწყვეტილებას აღარ მივიღებ, რა განაცხადა რონალდუმ ხორვატიასთან გამარჯვების შემდეგ. ცნობილია ბარსელონას საბოლოო პოზიცია ხულიან ალვარესის ტრანსფერის შესახებ. ხოლო თუ აქამდე ხარ მოსული, შეგახსენებთ, რომ ჩვენი მიზანია ავიდეთ 2000 მოწონებაზე, რის შემდეგაც ახალი ვიდეო ძალიან მალე გამოვა. ლაპორტამ თავის ბოლო პრესკონფერენციაზე განაცხადა, რომ ბარსელონას დღეს პრაქტიკულად ნებისმიერი გარიგების განხორციელება შეუძლია, მაგრამ ტრანსფერი გამართლებული უნდა იყოს როგორც სპორტული, ისე ეკონომიკური თვალსაზრისით. მან აღნიშნა, რომ კლუბი თავად განსაზღვრავს სატრანსფერო პოლიტიკას და ალვარესის საკითხზე ატლეტიკოსთან ყველაფერი წესების დასვით გაკეთდა. ყველაზე მნიშვნელოვანი კი მისი შემდეგი სიტყვებია. ლაპორტას თქმით, ბარსელონა მიცის, რომ ხულიან ალვარეს კატალონიურ კლუბში გადასვლა სურს. ეს სურვილი კი მას საკმაოდ დიდი ხნის წინ გაუჩნდა. თუმცა ლაპორტამ ისიც განაცხადა, რომ ბარსა შეთავაზება ძალაში გარკვეული დროით დარჩება, თუმცა უსასრულოდ არა. ანუ კატალონიელები მადრიდელებს ფაქტობრივად დროს აძლევენ. თუ ისინი ალვარესის გაყიდვაზე დაფიქრდებიან, ბარსა მზად იქნება, ხოლო თუ არა კლუბის სხვა ვარიანტებზე გადავა. ამ რეალობიდან გამომდინარე კი ყველაფერი მსოფლიო ჩემპიონატის შემდეგ გადაწყდება. ახლა კი გადავიდეთ კრისტიანო რონალდუზე, რომელმაც მსოფლიო ჩემპიონატის პლეი-ოფში კიდევ ერთი ისტორია დაწერა. მოგეხსენებათ, პორტუგალიამ ხორვატია დრამატულ მატჩში 2-1 დაამარცხა. შეხვედრა კი მარტივი ნამდვილად არ ყოფილა. 53 წუთზე პერიშიჩმა ხორვატია დააწინაურა და პორტუგალია სერიოზულ ზეწოლაში აღმოჩნდა. მაგრამ 68 წუთზე კრისტიანო რონალდუმ პენალტი ზუსტად შეასრულა და ანგარიში გაათანაბრა. შეხვედრის ბოლო წუთებზე კი პორტუგალიამ გამარჯვების გოლი გაიტანა. კერძოდ რაფაელ ლეაუს პასის შემდეგ გონსალო რამუსმა დამატებულ დროში ხორვატია ტურნირს გამოთიშა. შეხვედრის შემდეგ კრისტიანომ კი თქვა, რომ მისი მომავალი ამ მომენტში მთავარი თემა არ არის. მისი თქმით, გადაწყვეტილებებს ცხელ გულზე აღარ იღებს, ჯერ ოჯახს დაელაპარაკება და მხოლოდ ამის შემდეგ გადაწყვეტს რა იქნება შემდეგ. მაგრამ დღევანდელი მთავარი ამბავი მაინც მისი რეკორდია. 41 წლის და 147 დღის ასაკში რონალდუ გახდა ყველაზე ასაკოვანი ფეხბურთელი, ვინც მსოფლიო ჩემპიონატის პლეი-ოფში ითამაშა. ამავე დროს ის გახდა ყველაზე ასაკოვანი ფეხბურთელიც, რომელმაც მუნდიალის პლეი-ოფში გოლი გაიტანა. მიმდინარე მსოფლიო ჩემპიონატზე კი კრისტიანოს ანგარიშზე უკვე 4 მატჩში 3 გოლი აქვს. ახლა კი წინ კიდევ უფრო დიდი გამოცდაა. პორტუგალია მეოთხედფინალში ესპანეთს შეხვდება. ეს კი უბრალოდ პლეი-ოფის მატჩი აღარ არის. ეს არის ევროპული კლასიკა. ახლა კი მთავარი კითხვა ასეთია. თქვენი აზრით შეძლებს თუ არა 41 წლის კრისტიანო ესპანეთის წინააღმდეგას გადამწყვეტი სიტყვის თქმას? დღევანდელ ვიდეოს კი ამით დავასრულებ. მოტივაციისთვის კი თხოვნა, რომ ავიდეთ მინიმუმ 2000 მოწონებაზე. ასევე გამოიწერი არხი, რათა იყო მუდმივად საქმის კურსში. ყველას გისურვებთ ჯანმრთელობას და ბედნიერებას. მე კი მომავალი ვიდეოთი ძალიან მალე დაგიბრუნდებით.